საჯები მაგათ ეს იყო, მაგათ ხარეს იყო რესურსები. ვის ხარეს რუსებისკენ? რუსების ხარეს. და ჩვენსკენ ეს კაგები ჩვენზეც არ მუშაობდა არასდროს? არა კაცო, არა. ხო გეუბნებით რომ მიზანი იყო რომ უნდა ყოფილიყო გამოთარიყო რუსეთის გუნდი და ან კიევის დინამო. ვсё. ყოველ წელს გვაკლებდნენ კურსს და საკავშირო ფედერაცია ისე ქმნიდა კალენდარს რომ იმ დროს ოდესას რუსეთში ციოდა ვიწყებდით თამაშს რუსეთში და მაშინ ზვამთრებდით როცა იქ ციოდა. ხო და მაგათა ძალიან ხშირად ყოფილა რომ გვითამაშია გაყინულ მინდოზე და ვეღარ თამაშობდით რა. ისეთ იმას გვიშობოდნენ გვიქმნიდნენ პირობებს რომელიც ქართველებს არ უყარა რა, არ ზემოდათ. ქართველებს ყველაფერი გვაკეთებოდა და ხშირად ვაგებდით ხოლმე. ერთადერთი ქვეყანა იყო, სადაც აი ჩვენ საქართველოში მაგათად ფეხბურთი იყო ერთადერთი სპორტის სახეობა, რომელიც იყო მომგებიანი. იმიტომ რომ ჩვენ თამაშებზე ხო 100,000 კაცი სულადიოდა და გუნდის შერახვისათვის იყო 300,000 ლარიტო. მთელი წლის განმავლობაში 300,000 ლარის ხარჯავდი და მილიონები შემოქონდა სახელმწიფოში. და აი ეს იყო თბილისი დინამო. აი ასე დაჩაგრული ვიყავი. ო, მოგესალმებით ხალხო. დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი მყავს. ბატონი მამჩარმა ჩაიძე, თბილისის დინამოს ლეგენდარული კაპიტანი. და მე რაც ინფორმაცია მაქვს, აგერ დღეს ბევრ ამის გადავამოწმებთ და ვიტყვით, მაგრამ ბატონი მამჩარი უნიკალურია, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ თბილისის დინამოს მისი კაპიტნობით თამაში არ წაუგია დინამოს მოედანზე, ესე გამიგია. კი ბატონო, თბილისის დინამო ჩემი თაობის ხალხმა 5 წელი 76 და 80 წლამდე თამაში არ წაუგია თბილისში. 92 თამაში ვითამაშე და 72 მოგება და 20 ფრე. ეს უნიკალური მიღწევა ეხლანდელი, აი ეხლანდელი სოფლის ტოპ გუნდების ცხოვრებიდან გამომდინარეობა. მადრიდის რეალი რომ მადრიდის რეალია, ისიც აგებს ხოლმე ერთ თამაშს წელიწადში, ან ორ თამაშს სახლში და ჩვენ 5 წლის განმავლობაში, მთლიანობაში, 7 წლის განმავლობაში 5 იყო 65-დან 16-მდე, მაგრამ კიდე ორი ბანამდე 60-71 წელი არ წაგვიგია თბილისში. და ასევე მაყურებლისთვის მე ვიზახი ჩემი თაობის და უფრო პატარა მაყურებლისთვის, რომელსაც არ გინახავს დინამოს ის ლეგენდარული შემადგენლობა და ის თამაში ლაივ რეჟიმში მე ფეხბურთის ყურებას ხოლმე ასე მივიჩნევ და ხოლმე მაშინ ვამბობ რომ რაღაცა მინახავს, იმიტომ რომ რაღაცა ადრე რო შეიძლება არ მოსწრები ხარ იმაზე საუბარი, როდესაც ფირებიც ცუდია ფაქტობრივად და შეუძლებელია გარჩევადობა თამაშის ხარისხის, მგონია რომ ძალიან რთულია რომ თქვათ რომ გინახავს. მაგრამ მეორე ასევე ისეთი ძალიან ისეთ გამორჩეული შედეგი ბატონი მამუნჩარისთვის არის ის, რომ თბილისის დინამოს სულ 5 ტიტული აქვს საბჭოთა კავშირის პერიოდში მოგებული. აქედან 3 შემთხვევაში თქვენ მონაწილე ხართ. კი ბატონო. ეს მონაწილე როგორც კაპიტანი. ანუ ჩვენ ძალიან განსაკუთრებულ ადამიანს ვესაუბრებით განსაკუთრებული სპორტის სახეობაზე და მე მინდა რომ ვისარგებლო კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობით და მადლობა გითხრათ რომ დამთანხმდით. დიდი მადლობა. შორიდან დავიწყებ თქვენთან საუბარს. კი ბატონო. მე მაინტერესებს აი როგორი არის, როგორ იწყება ახალგაზრდა ფეხბურთელის კარიერა საბჭოთა საქართველოში? საბჭოთა საქართველოში. აი მე რომ ყოფილიყავი ნიჭიერი ახალგაზრდა ადამიანი, რომელსაც ფეხბურთის თამაში უნდა. აი რა უნდა გამეკეთებინა იმისთვის, რომ ჩემი ნიჭი არ დაკარგულიყო? შენ უნდა ძალიან დიდი წინააღმდეგობის გადალახვა დაგჭირებოდა. შენ უნდა გეჯობნა, აი რო გეთამაშა ნავდე ფეხბურთი დინამოში, მაშინ ძირითად შემოდგომაში უნდა მოხვდრილიყავი, რომელიც ძალიან ძლიერი იყო.
ჩვენ მაგალითად მე 1960 დინამომდე როგორ უნდა მისულიყავი დინამოს თამაშობდი 35-ზე სკოლაში და შემდეგ გადავედი ფეშემეში ანუ ახალგაზრდა საფეხბურთო სკოლაში ვლადიმერ ელოშვილის ხელმძღვანელობით და მაშინ თბილისის დინამოს წვრთნელი იყო სალავიოვი 1967 წელში და რომელმაც გადაწყვიტა რომ ჩაეტარები და ახალგაზრდა საფეხბურთო სკოლასთან ამხანაგური შეხვედრა 1967 წლის ზაფხულში ჩაატარა მართლაც ესეთი შეხვედრა და რო ჩაატარა მაშინ ჟორა სიჭირავა თამაშობდა ასათიანი ესე მეტრეველი მესხი ნოდია ხო და რო ჩაატარა თამაში და ჩვენ ამ თამაში რომ თავდებოდა თამაში არა ორი თნოს ვიგებთო ხო და ეგრევე მე ესე გადაათამაში თამაში ის ორი ტაიმი კიდე გადამეტე მეტი თამაშა და წავაგე 3-2 ხო და ეგრევე გამეყვანა ფეხბურთის თბილისის დინამოს შემადგენლობაში ხო და შემდეგ მე 1-2 წელი დამჭირდა დიდი წვალება რომ როგორ უნდა ხულიყავი თბილისის დინამოს ძირითად შემადგენლობაში აი რას ნიშნავს წვალება და ძირითად დინამოს ბატონო აი ეს პროცესი რომ დამანახოთ რა უნდა გაკეთებინა უნდა გეჯობნებინა გეჯობა მაშინ გათქმული ფეხბურთელისთვის რომელიც ასე თამაშობდა და ეს შევზელი მე და მართალია ბევრი წინა შემხვდა მაგრამ 1960 წელში უკვე მე დავიწყე ძირითად შემოწმებაში თამაში და 91 წლამდე თამაშობდი ათი თელი 10 წლის განმავლობაში თელი 10 წლის თანაც ისე რომ არასდროს არ გამოუცილი ვარ ბატონო ჩა ისეთ რამე და გითხოთ აი რომ წარმომადგენინოთ 60-იანი წლების დინამო, რომელშიც აი თქვენ ახალგაზრდა აი დამწყები ფეხბურთელი ფაქტობრივად მიდიხართ ძველი კოლექტივი, რომელიც 70-იანი წლების ბოლოსკენ უკვე ნელა იშლება და ახალი მოდის. აი ეს ძველი კოლექტივის ფეხბურთი რო წარმოადგენინოთ და მეორე ახალი კოლექტივის ფეხბურთი რო წარმოადგენინოთ. ანუ დინამოს თამაში მაინტერესებს 60-იან და 70-იან წლებში. როგორ თამაშობდნენ და რითი განსხვავდებოდა ეს თამაშები ერთმანეთისგან? არა, ფეხბურთი არაფერს არ განსხვავდებოდა. აი ტაქტიკურად მათ შორის რა არის? არა, არა, კაცო, ეს ფეხბურთი ახლა რო ლაპარაკობენ, რომ ვითომ ძველი დინამოელები და ძველი ხალხი ახლა თანამედროვე ფეხბურთს ეთამაშებენ, ძალიან ცნებიან. ჩვენ მაშინ იმ პერიოდში 60-იან წლებში თბილისის დინამოს უდიდესი დატვირთვა ჰქონდა, ძალიან დიდი. რომელმაც 74 წლამდე აი გოლანდიელებმა რო შემოიღეს ტოტალური ფეხბურთი მანამდე ვითარდებოდა ფეხბურთი 74 წლამდე და 74 წლის მერე ფეხბურთი ფიზიკური თვალსაზრისით არ განვითარებულა ხო და მაშინელი დინამო შესანიშნავად თამაშობდნენ კარგი ბიჭები იყო ძალიან ამხანაგური კოლექტიური გუნდი იყო და ჩვენ მართალია გვიჭირდა ძირითადად შემოქმედებაში მოხვედრა, მაგრამ დიდი შრომით, დიდი ჩაბაზღვედით მივახცეთ შედეგს. მიცით რა მაინტერესებს, ამ დინამოს ხშირად საყვედურობენ 60-იანი წლების დინამოს, რომ ერთი ტიტულის მეტის მოგება შეეძლოთო ჩემპიონობის გარდა და მე ვერ მოიგესო. ზეიმს გადაყრენო, ეგეთი მოსაზრებაც გამიგია და ეგ რა არის ტყუილი და მართალი? ტყუილია კაცო. სხვათაშორისი მაშინე ჩვენ ზოგ თამაშობდით საბჭოების პირობაზე ძალიან ძნელი იყო წარმატების მიღწევა. ასე დაემართათ 60 წლის დინამოელებსაც. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი ფეხბურთელები იყვნენ მაშინ დინამოში, წარმატებას ვერ აღწევენ, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის ხალხის ფედერაცია არსებობდა და ეხლა რუსებთან რაღაც მართალი რაც ჩვენ გვირტყავდნენ, რამდენ პერანებს გვინიშნავდნენ, რამდენიმე ჯარებს გვინიშნავდნენ, ეს რომ დავიწყოთ ამაზე ლაპარაკი შორსწავართ და არ იყო ობიექტურობა არ არსებობდა, იმიტომ რომ უნდა გამოთარიღო რუსის ფეხბურთი, რუსის გუნდი ჩემპიონი.
شودي كوني خالد توبا غريز ليكاش تارت مغاري كوني خالد ارتمان زوت مودا شودي كوني تماشيرس ابارا كاسو ماغاس كودا 18 كولا كودا اوتاماشيبلات اوتاماشيبلات انو قولا اوكرانو غونتان موجبا قولا اوكرانو غوندي اوصوبودا اوصوبودا باغاز دا اونو دا كيفيزيرمو غاختاري غاختاريكو شيبيون دا كيسخلبوتا خدا اس არის ყო პრობლემა აი ეს თქვენ ახალასაც ყვებით იმ დროს ხო ეს შესამჩნევი იქნებოდა რა კიევის დინამო ყველა უკრაინულ გუნდს უგებს ამაზე საუბრები იმ დროს არ მიდიოდა არა მაშინ თქვენ ვერ წარმოიდგინეთ რა სიტუაციაში ცხოვრობთ კგბ ყველაფერს აკონტროლებდა და კიევის დინამოს წარმატებები იყო ეს უბრალოდ ხალხი იღებდა რომ მაგარი გუნდია და იმიტომ აღარ წარმატებებს. კიევის დინამო არ იყო მაგარი გუნდი? არა, მაგარი გუნდი იყო, მაგრამ აი ეს დათმობაც იყო. კგბ რა შეერეოდა? აი მაგალითად თქვენ ახლა წეგან ახსენეთ, რომ კგბ ყველაფერს შეერეოდა. ხო და ფეხბურთში რა იგრძნობოდა, რომ კგბ ერევა მოედანზე, კგბს რა უნდა ბოლოს და ბოლოს, ესე შევხედოთ. როგორ ფედერაცია მაგათია იყო? ამ საჯები და ისინი არა ხალხი ჟონავდა ყველაფერი და ვიცოდეთ თქვენ სად გიგზნიათ რომ მაგალითად კგბ არის ამ თემაში გარეული სად გიგზნიათ ერთი სად გიგზნიათ და ყოველ თამაშის მე მოვდით რა მაგალითად რითი რითი და ჯერ ესეთი საჯები მაგათ ის იყო მაგათ ხარ ეს იყო რესურს ვის ხარ ეს რუსებისკენ რუსების ხარ ეს იყო ჩვენსკენ ეს კგბ ჩვენზეც არ მუშაობდა არასდროს არა კაცო არა ხო გეუბნებით რომ მიზანი იყო რომ უნდა ყოფილიყო გამოთარიყო რუსეთის გუნდი და ან კიევის დინამო всё ან კიევი უნდა გამოთარიყო ან რუსეთის რომელიმე გუნდი და ამას აღწევდნენ და ჩვენ 1100-ს მეორეზე წარმატებს ხო და მე მაინც ინცირისი გაგება მინდა რომ კი ბატონო, ეხმარება რუსებს, უნდათ რომ რუსები გახდნენ ჩემპიონები. მე ეს გამიგია 52-53 წლების სეზონზე ერთი. მახსოვს რომ ამ წელს დაგსაჯეს საჯებმა. მაგრამ აი თქვენს პრაქტიკაში, აი თემის 60-70-იან წლების განმავლობაში, აი როდის გახსოვთ, რომ აი ამ წელს დაგსაჯეს, თორე ჩემპიონები შეიძლება გამხდარიყავით. აი მაგალითად 69-ში. ჩვენ რაღაც მაშინ იყო ესეთი რამე, რომ იმის გამო შემოიღეს ფრეთა ლიმიტი. თუ მაგალითად 8 ფრეზე მეც ითამაშებდი, გაკდებოდა ქულები და მაშინ ჩვენ დაგვიყოდა 4 ქულა დაგვაკეს, 4 ჯერ უფრო მეტ ვითამაშეთ ნიჩიაზე და აი მაშინ დაგვაკეს. და ყოველ წელს გვაკლებდნენ ქულებს და მაშინ რა იყო ისე რომ როდესაც ჩვენ თამაშობდი თბილისის დინამოში ფედერაციაში საკავშირო ფედერაცია ისე ქმნიდა კალენდარს რომ იმ დროს როდესაც რუსეთში ციოდა ვიწყებდით თამაშს რუსეთში და მაშინაც ვამთავრებდით როცა იქ ციოდა ხო და მაგათაც ძალიან ხშირად ყოფილა რომ გვითამაშია გაყინულ მინდორზე და ვეღარ თამაშობდით რა სერიალებს მინდორზე და ყოველ წელს რეგულარულად ესე იყო. ისეთ იმას გვიშობოდნენ გვიქმნიდნენ პირობებს, რომელიც ქართველებს არ უყვარდა და არ ზემონებად. ანუ გაზაფხულზე, როდესაც რუსეთში ცივა,
ესე იგი ჩვენ თამაშობთ რუსეთში და მასში შემოდგომას რეგისტრაცია თამაშობთ რუსეთში. და უკვე ქართველებს ყველაფერი გვაკეთებოდა და ხიანად ვაგებდით ხოლმე. იცით რა მაინტერესებს, თქვენ დინამოში ორივეს მოსწრები ხართ, ცეკას დივანს, ხარში თავიდან იყო ბატონი შავანაძე და მერე შევარდნაძე. კი ბატონო. აი მათი დამოკიდებულება ფეხბურთის მიმართ მაინტერესებს, თქვენი თვალით ნანახი, რასაც თქვენ ხედავთ. ორივე ცეკას დივანი იყო გულშემატკივარი ფეხბურთის. შავანაძესა და შევარდნაძესა. მე უფრო შევარდნაძეს დროს მომიწია მეტად თამაშება და მაგალითად შევარდაძე ძალიან უყვარდა ფეხბურთი, ფეხბურთელები და სულ ეს გვესწრებოდა თამაშებს მოსკოვში, იმაში თბილისში და მაგალითად ხო და ჩვენ რა უძლობდით ამას სიყვარულს, ჩვენც იმაში ვიყავით მოდომებული თამაშობდით. ხო და ჟავანაძე მაგალითად მე რო შემოვედი პირველად დინამოში იქ ბატონ პატიაშვილს აქვს ესეთი ნათქვამი რომ თურმე ცეკაში ლაპარაკობს რომ მანუჩარ მაჩაიძე თუნდაც თამაშობს რომ მითხარით და ბატონო დარეკეს და თამაშობს მაშინ წავედით ხს უყოლა ფეხბურთის თამაშზე მე მანუჩარ მაჩაიძე ძალიან მოქმედებდა მასზე თურმე და რა ვიცი ჟავანაძეზე ხო და ეხლა როგორ გავამართლე ეს ხალხისთვის მიმინდვია მე რა. ანუ შეხვედრაზე ძალიან მოწონდა მე. და ესენ დადიოდნენ დინამოს ბაზაზე, ანუ სად ხონდათ შეხვედრა? პირადი ურთიერთობები ჰქონდათ თქვენთან? ხშირად მოდიოდნენ, მაგრამ თან შეხვედრაზე ძალიან თვე არ გავიწვე რო არ ვენახეთა. და ხო, აბა ძალიან მოდომებული იყო და უყვარდა მაშინ რა იყო თელ საქართველოში იყო ერთადერთი პრობლემა ბილეთის პრობლემა იყო მილიონი ეხლა ისე სიტყვაზე ვამბობ მილიონს მაგრამ მაშინ 300-400 მანეს იხდიდნენ ბილეთები ძალიან მთელი საქართველო იყო ძალიან დაინტერესებული ჩვენი გუნდის გამოსვლით და ჩვენც ბაში ქმერები ვიყავით და გვეგონა რომ ესე იქნებოდა მაგრამ ოღონდ იცით რა მაინტერესებს მიხეილ მესხზე უნდა ვკითხოთ ან მე რა როგორც ვიცი ზოგადად ან თქვენი წასვლა თბილისის დინამოდან ყველაზე ხმაურიანი წასვლა იყო რაც მე გამიგია ყოველ შემთხვევაში მამაჩემისგან მაგრამ მანამდე სანამ თქვენი წასვლამდე 10 წლით ადრე ცოტა მეტით ადრე მიხეილ მესხი მიდის თბილისის დინამოდან მე რაც გამიგია რომ არც ეს წასვლა არ ყოფილა მაინც და მაინც ხარდაჭერილი პუბლიკის მიერ კი ბატონო და თქვენ ამ დროს ამ გუნდის წევრი ხართ და შეგიძლიათ ამიხსნათ რა ხდება იმ დროს რატომ მიდის ბიჭო მიშა მეს ყავდა მოწინააღმდეგე გამოუჩნდნენ მოედანზე თუ ცეკაში ტრები და ცეკაშის და მინდორზე ტრები გამოუჩნდნენ და შეაგდეს ესეთი ხალხი გაავრცელეს ასე რომ ეს მიშა მესხი თამაშობს ზერმეტად ინდივიდუალურად და ის არ არის მაგალითად ის ხალხზე თამაშობს ხალხზე და მიშა მესხი შესანიშნავი ფეხბურთელი იყო და უტიდესი ფეხბურთელი და აი შეუქმნეს მაგას ისეთი რაღაცა რომ მიშა მესხი აიძულეს წასულიყო თბილისის დინამოდან. ხო და აი რას ნიშნავს აიძულეს? მაგალითად როარ წასულიყო რა მოხდა? არ დააყენეს გასოთა ვა. ერთხელ, ორჯერ, სამჯერ მერე გამოიყვნენ, მერე არ გამოყავდა და მაშინ მე მახსოვს ურუგვაის ნაციონალი ჩამოვიდა ჩვენთან და ვითამაშეთ გამოსათხოვარი მიშა მესხის მატჩი და მერე იმას ვანტერმა თქვა რომ ეს ოგისაცილებს მე თამაშს მერე მიშა აიყვნენ ხელში და ამა მიშა მესხა კი მაგრამ ამას თუ სულითო ვიღასტოვებთ კარგად თამაშა მესხა. კარგად თამაშა ძალიან კარგად თამაშა და ეხლაც მახსოვს. კარგად თამაშა. ვინ იყო მაშინ დინამოს თამაში? კი ვიჩოხელი.
ჩოხელს და მეს შორის არსებობს გაუგებრობა თუ სხვა ხალხია ჩარებული? ალბათ არსებობდა. ალბათ არსებობდა. იმიტომ ეგ ისეთი ვარიანტი იყო, რომ მწუწნელი იყო ძალიან დამოკიდებული ამ საქმეზე და სწორედ ესე მოხდა მიშა მესხის დროსაც. გუნდში რა სიტუაცია იყო? გუნდი რას ამბობდა ამ დროს? აი ხო დარჩა გუნდი და გუნდი დარჩა ზუგს უმრავლესობას არ უდოდა მიშა მესხის დასვლა და რა უნდა გაქრა ჩვენ რა შეგვეძლო. სპორტული თვალსაზრისით ამ ცვლილებას გამართლებულად მიიჩნევდნენ თუ სპორტული თვალსაზრისითაც იყო ამის კრიტიკა? არა ბატონო, სპორტული თვალსაზრისით არ იყოს გამართლებული. ესეთი დიდი ფეხბურთელები, როგორც მიშა მესხი იყო, არ ისახულებდნენ ასეთ გაშვებას, როგორც მაშინ მოხდა. რა გამოიწვია ამან საბოლოო ჯამში დინამოში? ამასფერე დინამო უკეთესი გახდა? თითქოს მესამე ადგილზე გავდივართ. კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ რა გამოიწვია ამისთან რა შეძენო საქციელმა და აი ბატონო დღევანდელი ფეხბურთი ავიღოთ და ეს ყველაფერი იწება აი მიშა მესხის და შემდეგ ჩემი წასვლა და შედეგი სახეზე. მე მგონი ჩვენ რაც გჭირს მაგის პირდაპირ მაგასთან დაკავშირება ცოტა რთულია, იმდენი დრო აგაჩნდა და ჩვენ კიდე ბევრი რამე უარესი გჭირს. ო, მაგრამ არ შეიძლება კაცო ესეთი ხა ისეთი ფეხბურთელების გაშვება, როგორც იყო მიშა მესხი, სლავა მეტრეველი, მე ჟორა სიჭინავა. სლავა მეტრეველი რატომ მიდის? სლავა მეტრეველი იმიტომ მიდის, რომ ამოწურა 30 წლის მერე ასეთი რაღაც ხდებოდა, რომ 30 მეახსენდა ფეხბურთი თუ არა და უკვე უნდა გაეშოთ გუნდიდან. 30 წლის ხალხი არ თამაშობდა გუნდში? ო არა კაცო, 31 32 წელიწადი, აი ისეთი შემთხვევა იყო, რომ მეტი ეთამაშა. ეხლა სოფლიოში 37 და 40 წელი თამაშობენ და მაშინ ესე არ იყო, ჩვენ დროს არ იყო და ну ваши წნელებს ქონდათ ესეთი ამოტყოფური მიდრეკილება, სწორედ ვინც კარგი ფეხბურთელი იყო, იმას ეცემოდა და გაგდებდა გუნდიდან. გეუბნებით რა, აი სლავა მეტრეველის ეს მურთა სურსილავა ესე გააგდეს. აი ეს ამ ხალხს ანუ თვითონ არ უნდა და წასვლა და როგორ ხდებოდა თვითონ ეს პროცესი, როგორ ხდება, რომ ესეთ ეგეთ ტიპებს ახლა გავლენიან ხალხს გუნდიდან ესე უშვებ? ეს ეხლა სხვანაირად ვლაპარაკობთ, მაგრამ მაშინ ესე იყო. მაშინ ესე იყო, რომ ექიმებისა და მწვრთნელების მივიდნენ იმაზე, რომ ფეხბურთელი რო გახდება 30-32 წელი, უნდა წავიდეს გუნდიდან, всё. და მე მწვრთნელებზეც იყო დამოკიდებული, რომ ეშინოდათ, რომ გუნდი რო სახელენ ფეხბურთელი დაეტოვებინათ, ეს მე რომ მე შემცვალოს, რომ და აი ეს იყო რა. ანუ ფეხბურთელი რომელიც მწვრთნელი გახდეს და მე შემცვალოს, ხო? აბა. რა იცვლება თბილისის დინამოს ტაქტიკაში და თამაშში ნოდარ ახალკაცის მოსვლით? აი რა იყო მანამდე, რაც კარგი იყო ვთქვათ? რა გამოსწორდა, რომ დინამო მუცფად კარგად თამაში დაიწყო? ბევრად უკეთესად თამაში დაიწყო მარტივად რომ ვთქვათ. არა ბატონო, ვერ ვიტყოდი მაგათ მაგას, მაგრამ თაობა მოვიდა ესეთი ხალხი, რომ მაგის ახალგაზრდის დროს უფრო მომწიფდა ყველანაირად და მიაღწეს ამატებას. ეხლა ისე რომ ყველაფერი რო დააბრა, რომ ახალგაზრდა მე მაგათ მაგას. მაგრამ რას ცulis თვითონ ახალგაზრდის მოსვლა? აი თვითონ ტაქტიკურად იქნება ეს თუ ფიზიოლოგიების თვალსაზრისით რა ხდება? მოვიდა კარგი თაობა მოვიდა და თაობამ დაიწყო კარგად თამაში. ეს რაც მართალია, ნოდარ ახალგაზრდა ჩვენ არ გაუკეთა ისიც, რომ დაადგინა ბავშვების ჭამა ბაზაზე. თუ არა შეჭამდი საჭმეს არა, ვერ ითამაშებდი და მაგან იმას მიაღწია, რომ შეაწყო ზემოთ ზემდგომი ორგანოები, რომლებმაც დაგვინიშნეს კვება. ეს ადრე არ ხდებოდა. ფეხბურთი არის
ფეხბურთელებმა ყובה არისოდნენ სახლის გარდა და ახალგაზრდას მიაღწიეს ამას რომ ყובה იყო იმაში დინამოს ბაზაზე იმ ხალხის რომლებიც ფეხბურთს თამაშობდნენ. მანამდე რუსები იყვნენ, მუშაობდნენ ჩვენთან წელს. კი ბატონო, კაჩალირი და იაკუშინი. აი მაგ ხალხზე რას მეტყვი? ო, ძალიან კარგი მწვრთნელები იყვნენ. მართალია რუსები იყვნენ, მაგრამ ძალიან კარგები იყვნენ. განსაკუთრებით ეს ისა იაკუშინი, ძალიან ჭკვიანი კაცი იყო იაკუშინი და ის ახლა ტიკიტაკას თამაშობენ ახლა ფეხბურთზე. ტიკიტაკას გვარდიელა. ეშო თამაშობდით 40 წლის წინ ამას. მაშინ გვარდიოლა გვარდიოლამ გაიტანა, კაი ფეხბურთელი იყო, შესანიშნავი იყო, მაგრამ ის რაც ჩვენ თამაშობთ, რასაც ჩვენ თამაშობთ, აი იმას იმეორა, კაი მეორა რა. ია რა შემოიტანა, აი რა შემოიტანეს ამ წვრთნელებმა ქართულ ფეხბურთში ისეთი, რაც ჩვენ გვაკლდა. ფაქტია, რომ ჩემპიონობაც ამათი ხელში ხდება. ო, კი ბატონო. ესეთი რომ ფეხბურთი ესმოდა. იაკუშის ესმოდა, კაჩანისაც ესმოდა. და დისციპლინა შემოიტანება ფეხბურთისადმი სწორი დამოკიდებულება და აი ფეხბურთის ხარისხი. მაგალითად, იაკუშინი იტყოდა ხოლმე რომ ძალიან ხიტრი კაცი იყო ეგა, ძალიან მაგარი ფეხბურთი ის იყო რა. გვასწავლა ჩვენ ყველაფერი თის ტიკიტაკა რომ შეიქმნა ახლა იმაში სოფლიოში ეს საბჭოთა კავშირი ჩვენ დავიწყეთ საბჭოთა კავშირში ტიკიტაკა და რა ახლა რო თქვა რომ გადაიღეთ ჩვენ ალბათ არ გადაუღეთ იმათ თავიანთი თვითონ მიაღწიეს ამას მაგრამ ამ პირველად ჩვენ ვითამაშეთ ესეთი ფეხბურთი. რითი განსხვავდებოდა საქართველოს ფეხბურთი დანარჩენი საბჭოთა ფეხბურთისგან? უნიკალური რა გქონდა ჩვენ? ტექნიკა. ჩვენ განსხვავდებოდი ტექნიკით. აი, რუსის ფეხბურთელი ხო არის, კარგია ყველაფერი და ჩვენ ვიცახეთ რომ ტექნიკური არ არის, მაგრამ როგორ არ არის რომ როცა ჩადგება საჭირო არის მოტყუილება და გოლის გატანა, ინდივიდუალური თავისთავადზე აღება შევარდა სტადიონზე საჭირო იმუშ და მოტყუილება, აი ეს არ აქვს რა. აი მთელი ეს გაუგებრობა იყო რომ არ შე ამათ რუსებს ჰქონდათ ფიზიკური მომზადება კარგი გამძლეობა სისწრაფე შესანიშნავი და ორგანიზაციული თამაში, მაგრამ აი როცა საჭირო იყო რომ ერთი კაცი მოატყოს ან ის რაღაცა შევარდეს, ეს არ ქონდათ რა. და ეს კიდე უნდა იყოს ბეთბაუნა დაარტყას თავზე ხელი. მე გამიგია რომ რუსებიდან სტრელცოვს ქონდაო მარტო ეგ ნიჭიო. არა, სტრელცოვს არ. თუ გინახავთ დარწმუნებული ვარ სტრელცოვის თამაში. სტრელცოვს ძანები ვთამაშობდი მე. რა სიტყვით ამ კაცზე? ანუ ყველა იძახის რომ ის ყველაზე მაგარი საბჭოთა ფეხბურთელი იყო. ხელაშთა ბეჭდება ქონდა ამ კაცზე. არა კაცო, არა. არა, კარგი ფეხბურთელი იყო, სტრელცოვი კაი ფეხბურთელი იყო, მაგრამ მაგას ჩაუწყეს და 7 წელი აღეხინეს ციხე. ესიც მოგონილი რაღაცა ვითომ ქალებთან ურთიერთობით და შემდეგ აღადგენდა დაიჭირა ხრუშჩოვმა, ფურცევამ დაიწერა. ფურცევას როგორც ცნობილია, ფურცევას შვილს უყვარდა სტრელცოვი. და ფურცევამ მოთხოვა, რომ სტრელცოვს მოიყვანა ჩემი შვილიო და ამ სტრელცოვს ვიღაც თავისი მეუღლე ხავდა და ეს ის უყვარდა და არა უკაცო არ და ისახნა. წინამძღვრობა გაწია, არა უყვარდა. ჩაუწყეს და დაიჭირეს. მერე 7 წლის მერე გამოვიდა და კიდე ითამაშა, მაგრამ 7 წელი ხა ნაციხარი რო იქნები და ლაგერებში და იმ ბანაკებში რო იქნები და ხო დაკარგა იმას, მაგრამ რაც არ უნდა ივარჯიშო, მაინც ხო დაკარგა იმას ფიზიკურ მონაცემებს და ესე დაემართა ედუარდ სტრელცოვს.
ედუარდ სტრელცოვი თვითონ რუსებმა მოკლეს რა. რა მოტივი შეიძლება და ქონოდათ? მართლა ძალიან უცნაურია 58 წლის სოფლიო ჩემპიონატის წინ იჭერენ. ბიჭო, უნდა წასულიყვნენ ეგენი იმას ჩემპიონატზე. და იმ რამეს ხრუშჩოვმა მოუწყო ამ იმას ვითომ ესეთი რაღაცა, რომ ვითომ ქალთანო ქალისთან გაუპატიურავდა მთელი ამბავი და დაიჭირეს იმიტომ. სხვადასხვა მეტროლიც იყო იმში, მაგრამ მეტროლი არ დაუჭერიათ. ეს დაღდი ამბავია. ხშირად საუბრობენ ჩაწყობილ თამაშებზე და შეთანხმებულ რაღაცეებზე, საბჭოთა ჩემპიონატში, ქულების დათმობაზე და ასე შემდეგ. აი, მან რა არის ტყუილ მართალი? არაფერი. რა დროს იყო მოსული ქულების დათმობა, ან ზოგადად ამ არა, თავიდან არ იყო არაფერი, მაგრამ რაც ლაბანოვსკი დაიჭრა, დადება დინამოს, კიევის დინამოს წვრთნელა და ნუ და რა ხაკასი საქართველოს საბჭოთა საქართველოს ნაკრების დინამოს წვრთნელად, იმის მერე დაიწყო რაღაც რაღაცები, მაგრამ ჩვენ უარყოფდით ჩაწყობილ თამაშს რა. აი, რას ნიშნავს უარყოფდით? ან რანაირად შეიძლება ყოფილიყო იმ რეალობაში ჩაწყობილი თამაში? ბიჭო, მოწერამდე გუნდს მიაგზავნიდნენ კაც ვიღაცას და ფურს გადაიხდიდნენ და იყიდებოდა თამაში რა. თამაში ვინ იყიდებოდა? ყველა ფეხბურთელს ხო ვერ იყიდდი, ვიღაცა იყვირებდა. ესე იგი, თუ გინდა რომ ფეხბურთელი ითამაშოს და იყიდოს, მეკარეა ესეთი ფეხბურთელია, მეკარე მცველი და თავდაცველი ძალიან ბომბარდირი. აი მაგათა. სამი ფეხბურთელი არის, რომლებიც ყიდიან თამაშს: მეკარე, მცველები და ერთი ბომბარდირი. ბომბარდირი რატო არ უნდა გაიტანოს? ო, ბომბარდირი არ უნდა გაიტანოს და მცველი გაუშვებს და მცველი და დამთავრდება. მე რაც არა თავი მოიკრა, აღარ ვიღარ მცველი. ხშირად იყო ეგეთი თამაშები საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში? რაღაცა, აი, როგორც ჭორებით ვიცი ჩვენ ეს ამბავი, ხშირად იყო, მაგრამ აი ამან დაღუპა სწორედ ქართულ საბჭოთა ფეხბურთი. და ვიმე კაცი გაუშვიათ გუნდიდან იმის გამო, რომ თამაშის გაყიდვაში იყო ეჭვიტანილი? აგეთი რამე ყოფილა აგეთ შემთხვევა? კი, იყო, კი, ყოფილა მაგალითად შემთხვევები. ქართულ ფეხბურთში თუ საბჭოთა ფეხბურთში? კარა, კაცო, საბჭოთა ფეხბურთში. ქართულ ფეხბურთში არ მგონია, კაცო. რას ნიშნავდა 78 წელს ჩემპიონობა და როგორ ხდებით ჩემპიონები? აი, რას ვაკეთებთ იმ წელს განსხვავებულად, რომ ჩემპიონები ხდებით? ასე დავსვამ შეკითხვას. ო, 1977 წელს მეორე ადგილზე გავედით და ეს იყო აი ცნობილი თამაში ლუგანსკის ზარიასთან. ის ბოლო წუთზე პენალტი რო არ დაგვინიშნეს და საქართველოსი აყლა ერთი ამბავი. და ხალხი გადავიდა სტადიონზე. ხო და შევადარდეს, მოვიდა და მაჩაიზე ჩამოვიდესო. მოვიდა ჩვენთან ისა შენაგან საქმეთა მინისტრი და ხალხი დააწყაროსო. შევადარდე მეუბნება. და გამოვედი გარეთ, გამოვედი და რას ხედავდო? მთელი სტადიონის სავსეა ტრიბუნები ჩამოსული ხალხი და ანგრევენ იმას, წვავენ მანქანებს და მთელი ამბებია და მე დავიწყე მაგათ ხალხს მოუწოდე, რომ ისა დავაწყდანე და ავედი იმაზე პაჟარნი კამანდაზე, კამანდის იმაზე მანქანაზე და მოუწოდე, რომ ოღონდ გაშედი და 78 მომოაწერს მეუთხარი ჩვენი გუნდის სახელით, როგორც კაპიტანი გამოვარ და აი აინახე თუ ჩემპიონი არ გამოსულა და მართლაც გავდე ჩემპიონები. ხო, აი რითი იყო განსხვავებული ის დინამო სხვა დინამოსგან, რომელსაც გაუჭირდა ვთქვათ ჩემპიონად გახდომა? რა იყო ესეთი მაგ დინამოში ისაც, რამაც ის ცოტა რაც აკლდა ხოლმე ჩემპიონობისთვის, ის მოგვიმატა. ბატონო, რა აკლდა და აი მარტო წინა წლის გაბრაზება ხო ვერ იქნებოდა ეგეთი? არა, ეს იყო იაკუშინის
მწვრნელობით, რომელიც 3-4 წელს ადრე იყო დინამოს მწვრნელი, მაშინ ფეხბურთელები მომზადდნენ ფიზიკურად და გონებრივად და ტაქტიკურად და მომწერდნენ უკვე იმისთვის, პირველობისთვის და კეთილმოხსნის წარმატებას. Ну да, ახალკაცის ურთიერთობა მაინტერესებს ფეხბურთელებთან. თქვენთან ვიცი რომ ბოლოს ცუდა საკვირველია ეს არ დამთავრებულა კარგად, მაგრამ თქვენ 5 წელი მისი გუნდის კაპიტანი ხართ. აა ყველა მისი გამარჯვების თანამონაწილეც. კი ბატონო. აა და ხადია რომ აი ამ კაცზე წინააღმდეგობრივი მოსაზრებები არსებობს, მათ შორის მისი სხვა ფეხბურთელებისგანაც, მე რამდენიმე ადამიანს ველაპარაკე. აა მე ამ ადამიანის პროტოტიპი მაინტერესებს და როგორ იცვლება ის დროში, იმიტომ რომ ნუ გასაგებია რომ რაღაც პერიოდის მერე შეიძლება სხვანაირი იყოს, სხვანაირად უყურებდეს ამბავს, მაგრამ მანამდე ამ გუნდს როცა აწყობს თქვენი კაპიტნობით, რასაკეთებს ამისთვის და როგორ ურთიერთობს, როგორ ალაგებს ურთიერთობას? ახალკაცი იყო კარგი ბიზნესმენი. იგი ყველაფერს უკეთებდა რომ მაგალითად ჩასაცმელი, ტანსაცმელი, კვება, ამას აკეთებს და ფეხბურთელები მომზადდნენ უკვე, მომზადდნენ ფიზიკურად და ეს მიაღწიეს და ტაქტიკის თვალსაზრისით რობით ვერაფერს ვერ იწყებ. ვინ იყო მაშინ დინამოს იმ პერიოდის ტაქტიკაზე პასუხისმგებელი პირი? კაცო, ტაქტიკაზე პასუხისმგებელი არის თავი წვრთნელი, მაგრამ გუნდი იყო მაგარია ვახსენდი წარმატებებს ჩვენ თამაშობდით და აბარა ის რომ ახრა მაგარია როგორ არის წნარი, როგორ დაწყნარებულია ბატონი ნოდარი, მაშინ მსოფლიოში გუნდი არ არსებობდა რომ ჩვენთვის თბილისში თამაში მოეგოთო. აი მსოფლიოში ყველა ტოპ გუნდი რომ ვირმეს ეთქვა რამე ჩვენ ყველაზე უწევდით წინააღმდეგობას. ხო და რა ნერვიულებდათო? ჩვენ ყველა თამაში ვიგებდით აბსოლუტურად თბილისის დინამოში, 92 თამაში ვითამაშეთ, 72 მოგება 20 ფრე. ეს მაშინ როდესაც კევის დინამო არსებობდა, მოსკოვის სპარტაკი, მოსკოვის დინამო, მოსკოვის ტორპედო, ცსკა და ასე შემდეგ. და ნეპრიათელი ამბები, მაგრამ ჩვენ მაშინ მაგარები ვიყავით. თქვენი დინამოდან წასვლა როგორ ხდება? მე გულისხმობ, აი ის ამბავიც, მათ შორის წითელი ბარათის ამბავიც მაინტერესებს და მაყურებელმა მინდა ზუსტად გაიგოს ამბავი რა იყო. შეფასება მე ვინც როგორც მე ესე გავუმატოს. ადესასი ქონდა თამაში. სეზონის დასაწყისი იყო და წავაგეთ ეს თამაში, მაგრამ მერე შემოვიდი გასახდელში, შემოვიდა მსაჯი და მე უთხარი, კი მაგრამ არ არის თქვენი რა პრეპარატორის კურა თქო. შე გამყიდელო უთხარი რა, შე გამყიდელო რანერად ჩატარე ეს თამაში თქო. გასახდელში? გასახდელში და გასახდელში გამაგდო გუნდიდან, იმიდან, მინდრიდან. ჩაწერა იმაში პროტოკოლში რომ აი მაჩაიძე მეჭოთ მე შეოცო მომაყენაო და და გამიშვის გუნდი და აი ეს მოხდა. გამოვედი და მე რაღაცა. ხო და ეს კი გაგიშვი დისკვალიფიკაცია რამდენიმე თამაშიანი იქნება წითელი ბარათი. ამ პერიოდში დინამოში ახალკაცთან გიფუჭდებათ ურთიერთობა თუ აი ფიზიკურად ის ამას შეხვდა ისე რომ ადგინდოდა მსაჯთან ჩხუბი? არა ბატონო. მაგას ჩაფიქრებული ქონდა რომ მე გამეში გუნდიდან. იმიტომ რომ მაგას არ აწყობდა ჩემი დინამოში ყოფნა უკვე. რატომ თქვენი აზრით? იმიტომ რომ 20 წელს ვიყავი და ისეთი სახელი მქონდა რომ რაღაცა ჭკვიანი ფეხბურთელი აი უი და მე ალბათ რა იფიქრა რა ვიცი მე და არ გიცდიათ მასთან ლაპარაკი და დალაგება? არა კაცო. როგორ არ მიცდი მაგრამ რა გამოვიდოდა. აი დღევანდელი გადმოსახედიდან როგორ უყურებთ? რომ აი თქვათ არ იყო რესურსი იმისი, რომ რაღაცნაირად ეს სიტუაცია დალაგებული. არ იყო ბატონო რესურსი. მაგის გარდა მე ხავდა უამრავი მოწინააღმდეგე.
თვითონ გუნჩი რომლებიც ყველაფერს გააკეთებდნენ თავს მოიკრავდნენ რომ მე აღარ მეთამაშა ჩემი მე თვითონ უნდა გავსახლიყო გუნდზე всё მორჩა და გათავდა და მე ახსენეს თავისას რა კაცო იმის მერე აი, რამდენი წელი გავიდა, რამდენი თაობები შეიცვალა და კიდევ ხალხი არის რომ კიდე მალაზროვი და მაგინემენ მე. ეს ახალგაზრდა და იმ ხალხის მომხრები რომლებიც გუნჩი დარჩნენ. ხო და კარგი მეთქი რა, ყველა მეთქი გადაუხდეს. მე არაფერი არავისთვის ცუდი არ ჩემი გამიკეთებია, არაფერი ცუდი არ გამიკეთებია სულ არავისთვის და ის რაც იყო იყო რა რა ხართ. ახალგაზრდა როგორ მიხარ იცი რომ შენო მეო შენს თვარში რომ სულო პანდრეზი ვიქნები მაგრამ შენო ისეთი მწერი ქავსო რომ უნდა წახვიდე ფეხბურთიდანო. ის არა დაუშავე კაცო, ვიაზი არა ვარ. დღესაც ის არა დაუშავე, თუ რამე დამეშორებია რა. დღესაც მრაცხავე. და თუ შეკაიკაცო, თუ მაგარი ხარ, მიდი და მოატყუე და გაიტანე რა, მე რას გიშლი ხესტო. რამდენ წელს იყავით რომ წახვედით ფეხბურთიდან? 33-ის. რამდენ ხანს შეგეძლო თქვენი აზრით თამაში? 1-5 წელს კიდე ვითამაშე. მერე ანუ თქვენ ამ თამაშის მერე არც ერთ თამაში არ გითამაშიათ? ან თუ მერე და არა ვითამაშე მე თამაში ოდესის მერე და ბაქოში წააგეს წავაგეთ ორი თონული და პირველად შემსხვრებაში დამაყენა იმაში ზაპაში ახალგაზრდა ვინ გამებედა მე მაშინ თუმცა და სპორტმოსკოვის სპარტაკი იყო მეორე. ეს რო წაგეთ ის თამაში დაგაყენათ ზამენაზე თუ ამ წაგების მერე დაგაყენათ ზამენაზე? აი წაგების მე. წაგების მე ვისთან? მოსკოვთან? არა. ბაქოს ნემჩისა და თამაშობდი მოსკოვის სპარტაკთან და მოსკოვის სპარტაკთან უკვე სკამზე ვიჯექი. და დაიწყო თამაში და კარგი ბატონო და სამი თონოს ვაგებთ. გამიყვარეს მანუჩა რომ მიდი რა შენ ჰენჭირი მეო და გამოვედი გამოვედი გახდა 3-2 და მე 4-5 არ ვიცი რა იყო როგორ იყო რა ერთ იყო 4-2 წავაგეთ და იმის მე დავამშვიდობე მეორე დღეს მოვედი იმაზე ბაზაზე და მანუჩა რომ შენო არ გინდა შეუნაწახვიდე გუნდიდანო იმიტომ რომ გუნდი არის შენ წინააღმდეგიო და შენო თამაშობ მოძველებულ ფეხბურთს და რას ნიშნავს მოძველებული ფეხბურთი? რავი, მოძველებულ ფეხბურთს რას ნიშნავს? ეხლა თამაშობ. ამას ახალგაზრდა გეუბნებათ? აო, აბა. და გუნდის უფროსობა გეუბნება და კარგი მეთქი რა, წავედი მე პარტაკოში წავედი მე წავედი მოსკოვის სპარტაკში და მე ქუთაის 12-ში. მოსკოვის სპარტაკი მაინტერესებს. Ну, პარტახორში გასაგებია ბევრი მიზეზი არსებობს, რის გამოც შეიძლება იქ ფეხბურთის თამაში არ მოგდომებოდათ. მაგრამ მოსკოვის სპარტაკი განსხვავებული შემთხვევაა. მოსკოვის სპარტაკი საკმაოდ პერსპექტიული გუნდია. არა, მოსკოვის სპარტაკი კარგი იმ პერიოდში, რასაც მე დაამტკიცებს, რომ კარგი გუნდია, კარგი გუნდი იყო და მაგრამ რუსებთან თამაში რა, გუნდში თამაში, რუსთან თამაში ჩემტერსო. რატო? რატო აი რუსეთი, რატო არის რუსეთი დღეს ჩვენი ისა? მაშინ წუთები უკაცრავად რო გაწყვეტე, ბასკოვი არ არის? ბესკოვი, ბესკოვი, ბესკოვია და ბესკოვითან ქართველების მიმართ საკმაოდ სიმპათიით არის განწყობილი როგორც წესი. კი, კი. და მაგალითად რატო ვერ ახერხებს იმას რომ თქვენ ისეთ რამეს ხა ბესკოვმა რომ ბიჭო რა გინდაო შენ ერთხელ თასის ფინალი რჩევი რო ვითამაშეთ ბესკოვის დინამოში მოსკოვის სპარტაკში და დაიზახა ბესკოვა და მეთქვა რომ რა გინდაო შენ მე გინდაო რომ საბჭოთა საქართველოსში რევოლუცია მოხდესო გამარები კადი და დაანები ფეხბურთს ავიო რა შენ ტერიკავს რომ შენ ყოფას გიტირები რომ თხილად იყავიო რატო არ გაგახარებენო და ბესკო ანუ ბესკოს რატო არ ხონდა ინტერესი რომ თქვენ ხართ სპარტაკში დიდი ხანი გეთამაშათ? არ ხონდა რა ვიცი ეგ ის განიცდიდა ზეწოლას
საქართველოსიო მაჩაიძემ რო თამაშობენო მოსკოვის სპარტაკშიო რევოლუცია მოხდებოდა არ გვინდებოდა ვის უნდა დაეხლა ეგა ეგ ამბავი და განებეთავ და ჩამოვედი და დავანები ფეხბურთს თავი მე ვითო მაგრამ დამიბარა მე სოლიკო ხაბეიშვილმა და მითხრა რომ ეხლაო ჩვენო ქუთაისის ტორპედო უნდა დაგვეხო უნდა გადაიყო უმაღლეს ლიგაშიო ჩამოვედი და ნახევარ სეზონში ქუთაისის ტორპედო გადავიდა უმაღლეს ლიგაში და ერთი წელი თამაშა თორცდები ე არა კაცო ე რა სეზონი დაიწყე და იქაც დამიწყეს ინტრიგა და ისა რაღაცა კრიტიკა ქუთაისში ხო აბა მე მაშინ მე შემოთავაზეს ხსულიკო ხაბეიშვილის თამადობით შემოითვალეს რომ შედადექი თუკი და მოთამაშებს უნარი გახდიო ქუთაის ტორნედოში მაგრამ მე არავქენ ეგა შემეშიდა და მივქარე რა ქუთაისში რომ აი უნდა დავიღავი მოთამაშებს უნარი და ეგ იქნებოდა მე მგონი უკეთესი იქნებოდა და მე მგონი დღევანდელი მდგომარეობა არ იქნებოდა ქართულ ფეხბურთში საბჭოთა კავშირიდან ქართული ფეხბურთის გამოყოფაზე რას ფიქრობთ 90 წელს ამასთან დაკავშირებით მე წარმომიდგენია რამ ხელა აზრთა სხვადასხვაობა და დისკუსია იქნებოდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატიდან გამოსვლის კი ბატონო ეს იყო რგვალი მაგი და საქართველოს რგვალი მაგის ზუენ გამსაუდეს ხელმძღვანელობით მოხდა კერა ბაშირ მიქვალი მაგი და საქართველოს ერთიანი საქართველო იყო მოდაში და ეგის მე შევქმნე მე ერთადერთი ფეხბურთელი ვიყავი რომელმაც დაუჭირა მხარი ქართული ფეხბურთის გამოყოფას რატო დაუჭირეთ ხარ რა ვიცი ახლა თელი ცხოვრება ვებზადე ამ რუსეთის იმპერიაზე და რა უნდა მეკრემე თავისუფლება მიდოდა და ფიქრობდი რომ მეახსენ და წარმატებას იმიტომაც დაუჭირე და მე სამბოლოდ გამოდგა ეს მდგომარეობა რომ სულ მოკვდა ფეხბურთი იმ დროს არ იყო საუბარი იმაზე რომ აი რითი ჩავანაცვლოთ აქედან კი გამოდივართ საბჭოთა კავშირის ჩემპიონატიდან მაგრამ ჩავანაცვლოთ რა იქნება კავკასიაში ვითამაშოთ ან რამე სხვა ფორმატზე საუბარი არ ყოფილა? ბატონო ჩემო, ეგ არ შეუძლებელია, იმიტომ რომ როდესაც გამოდიხარდა დამოუკიდებელი ფედერაციას იქნი უნდა ჩაატარო ეროვნული ჩემპიონატი. FIFA მას მოითხოვდა. ჩვენ რო სხვა გვეთამაშა, ჩვენ ეროვნული ჩემპიონატში რო გვეთამაშა, არაფერი არ ვიქნებოდი ჩვენთან. და აი ეგრე მოხდა რა. ანუ ფაქტობრივად ამის გამოყოფა მოხდა პატრიოტული მოტივით და არასაფერი. აბარა, აბარა. დღევანდელი გადმოსახედიდან თქვენ კარიერას რო უყურებთ, რას გააკეთებდით განსხვავებულად? არაფერს. არაფერს არ გავაკეთებდი. განსხვავებულს. იმიტომ რომ პატრიოტი ვიყავი და საქართველოს დამოუკიდებლობა და დამოუკიდებელი ჩემპიონატი ჩამეტარებინა და მაგას გავაკეთებდი ვაშიათ. რა შეიძლება კიდე იყოს საინტერესო იმ პერიოდის დინამოზე? რაზეც შეიძლება მე ვერ დავსვა შეკითხვა, მაგრამ ჩვენი მაყურებლისთვის საინტერესო იქნებოდა. მე მაგალითად აიგივე დინამოში ანაზღაურების საკითხი მაინტერესებს. აი ანაზღაურები ეს ხო სასასილოა. ჩვენი ხელფასი მაშინ იყო 190 მანეთი. ეს ისეთი დაბალი თანხა რომ პროზო სახუმაროს კი არ არის. ეხანდნენ ფეხბურთელების ხელფასებს რომ მივხედოთ თითქმის ყველა მილიონერია ყველაზე მინიმალური თანხა დღეს საზოგადოების ფეხბურთელებს აქვთ 6 7 და 4 მილიონი დოლარი და ჩვენ ქონდა 190 მარკა თქვენ წარმოიდგინეთ კაცო ამას არა პროტესტებდნენ ისე ფეხბურთელები
თქვათ რა გოლი გავიტანე კიევის დინამოს მოუგე რაღაც ავქენი და 150 მარკი რატომ აქ 50 მარკს რომ მოგცემენ იმას იმას პრემიას მოგებაზე რა უნდა ელაპარაკოთო ჩვენ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში ყველაზე ცუდი მდგომარეობა ამ ხრევ იყო საქართველოში მაშინ როდესაც ჩვენ ვიღებდით 150 მარკს აი ევნი საარატე იღებდა 4000 მარკს მოსკოვის სპარტაკი იღებდა 2500 და 3000 რაზე და თქვენ რატო ჩაგრავდნენ იმიტომ რომ საბჭოთა კომუნისტები ქართველი კომუნისტები ყველაზე ისინი იყვნენ სომეხი კომუნისტები ჯობდნენ ო აბა თავის გუნდის ჯობდნენ აბა ჩვენ კაცო 76 წელი როდესაც მოიგეთ მერევნის არათან თამაში თასი მოიგეთ და შეუკრებია იმას შევარდნაძეს და პოლიტბიურო და უთხია რომ რაღაც არ დავეხაროთო ამ ფეხბურთელებსო და აბა ყველა როგორ არა ბატონო როგორ არა და ძალიან დიდი ფჭობიში მე გამოგვიყვეს ჩამოწერილი ტაქსები ტაქსომატორების ერმიდან პარკიდან 4000 მარკად მოყიდეს. ხო ისეთი უნდა ყოფილიყო ვოლგა რომელიც გაივლიდა გავლილი იქნებოდა 600,000 კილომეტრი იმას ახლა მოტორს და 600,000 კილომეტრს რო გაივლის მოტორი ვოლგა რაღა მანქანა არის თო. ვაფშე ლანჟერონები უნდა დაგუნული იყო და მე მაგალითად ჩვენ მოგცეს მე და ჩემს მოგცეს მესამე ტაქსომატორებიდან ტაქსი 4000 მარკად შევიძინეთ და მე 4-5000 კიდე დამეჯდა რომ გამეახლები რა მანქანა და ვაი წარმოიდგინე რა დონეზე იყო რა ქართული ფეხბურთი რა ვაფშე ფეხბურთელი ცოტა ფეხბურთელის პროფესია საერთოდ დაუფასებელი იყო ესე იგი 9000 მაინტი დამეჯდა ერთი მანქანა გადაბრუნებული რომ მეტრაბა ხარა მანქანა მყავსო თითქოს მანქანა მყავსო ხო და ეხლა დელი ფეხბურთელებს ვადრით მე სასაცილო არის რა და სიტყვაზე სხვა ვინ ეხმარებოდა ფეხბურთელებს მე გამიგია რომ თქვა ლაზიშვილები ეხმარებოდნენ თავის დროზე აი ეს ლაზიშვილები აი მე ხვიზეს რაომეტრული დროს ეხმარებოდნენ რაღაც რამობდნენ კი ბატონო და ეს ლაზიშვილები იყვნენ კომბინატორ მაშინ კომბინატორებს ეძახდნენ ჩეულები ფული ქონდათ და ცხარ დაუკლავდნენ მოვიდოდნენ სამ იმაში ბაზაზე ცხარ დაკლავდნენ ხმოს დაკლავდნენ ხვინოს მოუტანდნენ და ხვინოს მოუტანდნენ ფეხბურთელებს აი ეგ იყო რა და მე 70-იან წლებში ვინ ყავდა ეგეთი გულშემატკივარი ფეხბურთელებს? არა, სხვადასხვაოდ გაქრენ. არა ყავდა. შევარდნაძე და ეგეთი შევარდნაძის ხალხი. ეგეთი არა, არა ყავდა. აი როდესახიან დინამო იმისიო შინაგან საქმეთა სამინისტროს გუნდი იყო, აი ეს რაში გამოიხატებოდა? არა, შინაგან საქმეთა ჩვენი შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურაში მუშაობდით. მაგრამ მე მაგალითად პირადად ჩინი არა მაქვს. ჩვენ ფეხბურთელებს ყველა შეიძლება ზოგი იყო მაიორი, ზოგი პოლკოვნიკი, ზოგი ისა და გაფორმებული იყო ნემვედეში. იღებდნენ ფულას, მაგრამ რას იღებდნენ? ესეც 200-250 მარკი და მე ვიყავი როგორც უჩინო და ჩინის არ მომსეს კაცო. რა უბედური რა იყო თუ ყველას მისეს სადაჩო მე ნაკვეთები აი იმაში წავკიში იქით აქეთ და ჩემთვის ესეც ვერ გაიმეტეს თუ მოესად რა იცით რა მაინტერესებს აი კაპიტნის არჩევა როგორ ხდებოდა დინამოში კაპიტნის არჩევა მე არ ვიცი მე როგორც კაპიტანი არიყავით ანუ კი რა არ ვიყავი 76 წელს ეს ერევნის არა თამაშობდი და გახდა ჩვენი გუნდის კაპიტანი ვახტანგ ჭელიძე ავად და მაშაიძე შეუნა გამოიყო რომ გუნდიო და მე დამევალა და გახდით ჩემპიონები და მოვიგეთ მათ 3-0
ვითამაშეთ ის ის თამაში ძალიან კარგად მახსოვს მახსოვს დაგვიბარეს ფედერაციაში და გითხრეს რომ რუსებმა გითხრეს რომ არავით არ პარპარე და კი არაფერი არ დაიწყოთ ერთვეთის ცემატყებავთ და თქვენ დაგიჭირს უყელასო და გამოვედი და სამი თვე რომ ვიგებ და გმინზურიანი მეუბნება რომ მანო არ აქვს ხვენი აუტო კაკტებენ ისიც და დაი ერთი გოლი მაინც გაგოტანინე თორე მოკურავენ რომ საზომხეთში ვერ შევარდო და მეუთხარი არა კაცო როგორ შეიძლება მეთქი კაცო ბიჭებს ვკითხე როგორ მოვიდე რა ქვია მივიშოთ ორი ბუთი რომ გაოტანინო თქო და არაო ჩვენები წერავდი წავდი და გითხრეს რომ ეხლა რომ გაატანო და მე რომ მესამე შემთხვევით გავიდეს მე რას ფიქრობდა არ გავუშვით ისე ყოფილა რომ ვინმე ხათრის გამო გაგიტანებიათ ვინმე კაი კაცზე არა ეგეთი რაღაცა არ ყოფილა მაგრამ აი ეს ერთადერთი შემთხვევა იყო რომ გუნჯი მითხრეს რა მერზოიანმა რომ არ აქვს ხვენი შემთხვევით და შემთხვევით ჩავალთებაში ერევანში და თუც აღარ ორი ბურთი გავუტანეო მაგრამ არ დათანხდეთ და ხენი ასეთ ვინ იყო დინამოს თავარი მოწინააღმდეგ აი თქვენი საფეხბურთო კარიერას რო გადახედოთ ერთობლიობაში საერთოდ ჩვენის მოწინააღმდეგე იყო მოსკოვის სპარტაკი კიევის დინამო მოსკოვის დინამო ხო და თავარი მოწინააღმდეგე რომელიც მაყურებლისთვისაც უფრო საინტერესო იყო და აი სადაც ყველაზე მეტად ელოდებოდა ხალხი ამ თამაშს ელოდებოდა მოსკოვის სპარტაკი მოსკოვის დინამო კიევის დინამო არარატი არა არარატიც გამიგიანდა არა არარატის ის იყო ანუ 70-იან წლებში კარგი გუნდი ყავდათ ძალიან კარგი გუნდი ყავდათ არარას შესანიშნავი ფეხბურთელები იყვნენ ტექნიკურები მახსოვს სანაზან შემოვიდა და ხოლოჭამით ხოლმე რა საჭიროს და ბიჭო ესო მერე существует два футбола южная американскио და и кавказскио ესე ყველა წარმოდგილი სოხებს ხო და არა ისე კარგი ფეხბურთელები იყვნენ რა მართლაც რა თქვენი აზრით შეიძლებოდა 70-იან წლებში უფრო მეტი ტიტულის მოგება წუძნელები რომ კარგი ყოლო და ფედერაციას რომ არ და ფეხები არ დაედო ჩვენთვის არ შეეშალა ხელი შეიძლებოდა ჩვენ კიდე ერთი სამჯერ ოთხჯერ ჩემპიონები უნდა ყოფილიყავით რა გუნდი იყო საბჭოთა კავშირის ნაკრები საბჭოთა კავშირის ნაკრები კარგი გუნდი იყო მაშინ მსოფლიოში წყიდვარე უფრო სახელი ქონდა მაგრამ მაინც სხვადასხვა საფეხბურთო სკოლის ფეხბურთელები იყვნენ შეკრებილები რუსები, უკრაინელები, სომხები და ასე შემდეგ და ქართველები და თითქოს კარგი ჩემპიონატი აქვს საბჭოთა კავშირში და 74-ში და 78-ში არ არის მსოფლიო ჩემპიონატზე. არა, არ გაგვიშვეს კაცო, ჩილეს მსოფლიო ჩემპიონატის და 78. 78-ში ვეწავედით. მაგრამ ისე მაშინ კაი გუნდი იყო აი მაგათაც ჩვენ არგენტინაში ვითამაშეთ მე ვითამაშე ბონერაზე არგენტინის ნაკრების წინააღმდეგ და 1-1 ვითამაშეთ ერთის ნული მოვიგეთ მაგრამ არ ჩაგვითვალეს გოლი აფსაიდიო ვიტო ბან პეპეროსერმა დაარტყა მარცხენა ნახევარ ვინგერი იყო და გაიტანა გოლი და მისეს მე ვიყავი თუ მე ვიყავი ის აფსაიდში თამაშგარა დუმარებაში და ასე რომ იმ დროსაც იყო რაღაცა შესრულები მაში თამაში დროს ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის კარგი ბატონო წარმატებებს გისურვებთ კარგად